ბოლოს 8 აგვისტოს მართლმადიდებელი ეკლესია მარიამობას იზეიმებს. სადღესასწაულო წერის დასრულების შემდეგ სოფელ გურჯანის მთავარანგელოზის ტაძრიდან ლიტანიობა დაიწყება. მამალაჟა სონგულაშვილი მრევლთან ერთად ღვთისმშობლის სწრაფშემსმენელი ხატის თანხლებით ფეხით მოივლის ქალა გურჯანს, მოსახლეობას დალოცავს და აკურთხებს. ლიტანიობაში მონაწილეობის მიღება ნებისმიერ მსურველს შეეძლება. მოძღვრის კურთხევით სასურველია, რომ ახალგაზრდები ტრადიციულ ქართულ სამოსში გამოეწყონ. მოგვიახლოვდა მარიამობის დღესასწაული ქართველი ერისთვის საქართველოსთვის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დღე დღესასწაული ყოველთვის მნიშვნელოვანი არის რადგან ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა საქართველო და ქართველი ერი და ქართველი ერი დიდ პატივს და დიდ სიხარულს გამოხარტავს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიმართ ხვალინდელი წირვის შემდეგ მთავარანგელოზის ტაძრიდან თქვენის დრო მეუფე ექვთიმე სულოცოკურთხევით დაიწყება ლიტანიობა ფეხით მსვლელობა ლოცვით მსვლელობა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატთან ერთად, სწრაფშემსმენელი წოდებულ ხატთან ერთად, გურჯანში ესე შემოვივლით და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ლოცვით და გალობით შევაბედრებთ ქართველ ერს, საქართველოს მშვიდობას, დღეგრძელობას, გახარებას და ერთსულოვნებას.